მოგესალმებით მეგობრებო. დღეს მინდა გასწავლოთ ერთი ძალიან საინტერესო მექანიკა, რომელსაც ძალიან ბევრი პოპულარული თამაში იყენებს. და ეს არის აჩქარების მექანიკა, რომლის დროსაც რაღაც პერიოდში თქვენ პლეიერს შეიძლება რომ რაღაც დისტანცია დაფაროს სწრაფად ჰაერში. და ეს მექანიკა უფრო მეტ დინამიკას შესძენს მოკლედ თქვენ თამაშს. როგორც ხედავთ, რაც პროექტი მაქვს გახსნილი, ეს არის ჩემი ერთ-ერთი ვიდეო კურსიდან action დეველოპმენტზე, რომელიც ამ ეტაპზე მხოლოდ ინგლისურად არის, თუმცა თუ გინდათ რომ 2D დეველოპმენტი შეისწავლოთ მთლიანად, შეგიძლიათ ჩემს ქართულ ვიდეო კურსს გაეცნოთ, რომლის ლინკიც აღწერაში და კომენტარებში იქნება და სადაც მთლიან პროცესს შეისწავლით, როგორ შეგიძლიათ შექმნათ 2D თამაშები. მოკლედ, თუ გაინტერესებთ, შეგიძლიათ ნახოთ. ასევე არ დაგავიწყდეთ, გამოიწეროთ არხი, იმიტომ რომ ეს დაეხმარება ამ არხის განვითარებას. ახლა კი გადავიდეთ, როგორც ხედავთ, ახლა ამ კონკრეტულ პროექტში საკმაოდ ბევრი რაღაც მექანიკაა უკვე ჩაშენებული, თუმცა თქვენთვის მხოლოდ და მხოლოდ საკმარისი იქნება თუ გექნებათ თქვენი მოთამაშე, რომელსაც ექნება ძირითადი მექანიკები, მოძრაობის, მიმართულებების შეცვლის და ახდომის. მეტი არაფერი არაა საჭირო იმისთვის, რომ გადავიდეთ და შევქმნათ ჩვენი აჩქარება. ახლა კი დავიწყოთ ჩვენ აჩქარებაზე მუშაობა და ამისათვის პირველი რაც დაგვჭირდება არის რომ მოვნიშნოთ ჩვენი მოთამაშე, ჩამოვსკროლოთ აქ ინსპექტორში და ერთი კომპონენტი დავამატოთ. ამიტომ დავაჭერეთ კომპონენტს და აქ უნდა დავამატოთ trail renderer-ი, ამიტომაც search box-ში ჩავწერ trail renderers. მართლა ამ მექანიკას dash ეწოდება, dashing-ი, ალბათ გსმენიათ და გინახავთ, ბევრ თამაში იყენებს. მოკლედ, trail renderer-ი არის ეფექტი, რომელიც ჩვენი მოთამაშიდან გამოიყოფა, როცა ამ მექანიკას ასრულებს. ამიტომაც რაღაც მონაცემები შეგვიძლია აქ შევცვალოთ. მაგალითად, პირველი მონაცემი ეს ხაზი, რომელსაც ახლა ვხედავთ, ეს line-ი შეგვიძლია ჩამოვიტანოთ 0.5-ზე. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი და ციფრები, რომლებსაც ახლა გავაკეთებ, არის კონკრეტულად ჩემს გემოვნებაზე გათვლილი და თქვენ შემდეგ შეგეძლებათ, რომ სხვანაირი მექანიკა გავუკეთოთ და ეს ციფრებით შეცვალოთ. დრო არის ის დრო, რომელიც ჭირდება იმას, რომ ეს ეფექტი განხორციელდეს. 5 ძალიან ბევრია ჩემთვის, ამიტომაც გადავიყვან ამ დროს 0.5-ზე. ასევე მინდა, რომ ჩემი ეფექტი ნელ-ნელა გაუჩინაურდეს, ასე ვთქვათ, ფერი დაკარგოს და რაღაც smooth გადასვლა მოახდინოს. ამიტომაც, რასაც გავაკეთებ, აი აქ სადღაც მარჯვენა მაუსს დავაკლიკებ ამ line-ზე, add keys დავაჭერ და ისევ მარჯვენა მაუსს დავაჭერ, edit keys დავაჭერ ამჯერად და ამას ჩამოვიყვან 0-ზე. Enter-ს დავაჭიროთ და ესეთ ხაზს მივიღებთ. რაც იმას ნიშნავს, რომ ნელ-ნელა გაქრება ეს ჩვენი ეფექტი. კიდე ერთი დეტალი, მატერიალი უნდა შევცვალოთ აქ, აი materials ხედავთ, ამიტომ აი ეგ წრეს მოვნიშნავთ. აქ search box-ში ჩავწეროთ sprites default და ეს უნდა დავირჩიოთ sprites default. იმისათვის, რომ რეალურად დავინახოთ ჩვენი trail renderer-ი. შემდეგ გადავიდეთ color-ზე, დავაჭიროთ ამ colors, მე მინდა როგორც გითხარით, რომ ნელ-ნელა transparent გახდეს ჩემი ეფექტი, ანუ ფერი დაკარგოს, ამიტომაც აი აქ ზედა მარჯვენა რაც ის არის ვითრო ამას მოვნიშნავ და ამ alpha-ს ჩამოუწევ 0-ზე. შემდეგ გამოვთოთ ეს, ისევ შეგვიძლია color-ი გავხსნათ და აი აქ colors დავაჭიროთ უშუალოდ და ნუ აქ ფერი შეგვიძლია ავირჩიოთ რა ფერის გვინდა რომ ჩვენი ეფექტი იყოს. მაგალითად, მოდი რაღაც მოწითალო ფერს ავირჩევ ჯერჯერობით და ყველაფერი მზადაა პრინციპში და შეგვიძლია გადავიდეთ და დავიწყოთ კოდზე მუშაობა. მე ამ ყველაფერს გავაკეთებ player script-ში და თქვენ შეგიძლიათ იგივე გააკეთოთ მოკლედ. პირველ რიგში დაგვჭირდება ცვლადები, ანუ ჩვენი variable-ები და რამდენიმე ცვლადი დაგვჭირდება, ამიტომაც ყურადღებით იყავით. პირველი რაც დაგვჭირდება არის boolean-ი. ამიტომაც დავაწეროთ private bool და ამას დავარქვათ can dash და გავაკეთოთ ეს სიმართლეზე, იმიტომ რომ როცა თამაშს დავიწყებთ, ნამდვილად უნდა შეეძლოს ჩვენს მოთამაშეს ეს მექანიკა. შემდეგი იქნება კიდევ ერთი boolean-ი, რომელიც გააკონტროლებს იმ მომენტში ამ მექანიკას ვიყენებთ თუ არა. ამიტომაც დავაწეროთ private bool is dashing ესე
ამის შემდეგ დაგვჭირდება რაღაც float-ი, რომელიც შეინახავს რაღაც სიჩქარეს, powers ჩვენი dashისთვის, ამიტომაც გავაკეთოთ public float და დავარქვათ ამას dashing power-ი. არ ვიცი, მოდი დავაყენოთ ეს 20-ზე მაგალითად. ამის შემდეგ დაგვჭირდება draw, რომელიც ჭირდება ჩვენი ეფექტის სრულიად განხორციელებას, ამიტომაც შევქმნათ public float და ამას დავარქვათ dashing time. და ეს მოდი გავაკეთოთ, არ ვიცი, 0.2. იმიტომ რომ ძალიან დიდი dash-ი არ არის ხოლმე კარგი სანახავ. ამის შემდეგ რაღაც cooldown-ი დაგვჭირდება, რომელიც დაითვლის ჩვენ დროს და ეს გამოგვადგება იმაში, რომ ჩვენი მექანიკა სწორად გავაკეთოთ, ამიტომაც გავაკეთოთ public float და გავარქვათ ამას dashing cooldown. და ეს გავაკეთოთ მოდი 1 წამზე. და კიდევ რეფერენსი დაგვჭირდება trail renderer-თან, რომელიც წეღან შევქმნით, ამიტომაც შევქმნათ public trail renderer და დავარქვათ ამას tr. ეხლა იმისთვის რომ ამ მექანიკამ კარგად იმუშაოს, რამდენიმე დეტალია გასათვალისწინებელი და რამდენიმე გზა არსებობს. მაგრამ ყველაზე ლოგიკური იქნება თუ კორუთინებს გავაკეთებთ და კორუთინების შიგნით შევქმნით ამ მექანიკას. ეხლა კორუთინები არის სპეციალური მეთოდები, რომლებიც ხშირად გამოიყენება განსაკუთრებით მაშინ, როცა გვჭირდება რომ რაღაც delay time-ები გქონდეს, cooldown-ები გქონდეს და ასე შემდეგ. და ასევე ბევრი რაღაც დეტალი, როცა გვჭირდება რომ შევცვალოთ შიგნით. ამიტომაც გამოვიყენებთ კორუთინებს და იმისთვის რომ ეს კორუთინები გავაკეთოთ, სპეციალური ფუნქცია enumerator-ი უნდა შევქმნათ. ამიტომაც ჩამოვსკროლოთ სულ დაბლა და მე აი აქ გავაკეთებ enumerator და მოდი დავარქვათ ამ ჩვენ ფუნქციას dash. ეს ფუნქცია მაშინ ინიცირდება, როცა აი dash-ს დავიწყებთ რა და dash-ის მომენტში ვიქნებით. და ეხლა რა უნდა მოხდეს, როცა მაგ მომენტში ვიქნებით. პირველ რიგში ჩვენი ბულიანი can dash უნდა გახდეს false, იმიტომ რომ უკვე ამ მექანიკაში ვართ მოკლედ. რაც ასევე იმას ნიშნავს, რომ is dashing უნდა იყოს true, იმიტომ რომ dash-ს ვაკეთებთ იმ მომენტში. ამის შემდეგ რაც უნდა გავაკეთოთ, ეს მექანიკა ისეთია, რომ როგორც გითხარით, higher-ში უნდა ვიმოძრაოთ რა. higher-ში უნდა დავფაროთ რაღაც დისტანცია. ამიტომაც გრავიტაცია რომელიც ახლა გვაქვს და ჩვენ players აქვს, იმიტომ რომ ჩვენ players rigid body აქვს. მოკლედ ეს გრავიტაცია უნდა დავაიგნოროთ რა მაგ მომენტში. მაგრამ სანამ გრავიტაციას დავაიგნორებდეთ, ეს გრავიტაცია უნდა შევინახოთ სადმე ცვლადში, იმიტომ რომ ამ გრავიტაციის დაბრუნება მოგვიწევს, როცა ამ ჩვენ dash მექანიკას მოვჩევით, იმიტომ რომ როცა მორჩება, ხო არ გვინდა რომ higher-ში ვიაროთ, გვინდა რომ ჩვეულებრივ მიწაზე დავეშვათ და გავაგზავნოთ თამაში. ამიტომაც გავაკეთოთ ერთი float-ი აქ და ვარქვათ original gravity და იმისათვის რომ შევინახოთ ჩვენი ორიგინალური გრავიტაცია, უნდა ვქვათ rb.gravity scale. ხო, მართლა rb არის ჩემი rigid body, თქვენსაც შეიძლება სხვა სახელი დაარქვით, თქვენ ცვლადს rigid body-სას, როცა მოძრაობა გააკეთეთ, ამიტომაც გაითვალისწინეთ ხო ეგეც რა. სად არის აი აქ არის rb ქვია ჩემ rigid body-ს. კაი, ჩამოვსკროლოთ და ხო ამის შემდეგ რა უნდა გავაკეთოთ? ამის შემდეგ როგორც გითხარით, გრავიტაცია უნდა გავხადოთ 0, ამიტომაც გავაკეთებთ rb.gravity scale არის 0. ხო? F-ი არ გვჭირდება პრინციპში. აქ. ხო, ამის შემდეგ ასევე უნდა გავითვალისწინოთ მიმართულებები, რომლებსაც ჩვენი მოთამაშე იცვლის, ხო? იმიტომ რომ თუ კი მარჯვნივ მივდივართ, მარჯვნივ იხედება ჩვენი მოთამაშე, თუ კი მარცხნივ მივდივართ, მარცხნივ იხედება ჩვენი მოთამაშე. და ეხლა ამის გასაკეთებლად და რომ გავითვალისწინოთ, უნდა შევქმნათ ერთი float-ი, რომელსაც შეგვიძლია დავარქვათ dashing direction. და ეს უბრალოდ უნდა გავხადოთ ჩვენი ჰორიზონტალური მიმართულების ტოლი და შეგვიძლია ვთქვათ აქ, რომ ეს უდრის dashing direction-ი, უпростоრად dashing power-ი. პრინციპში პირდაპირ გავაკეთოთ აქ transform წერტილ local scale წერტილი x, იმიტომ რომ ჰორიზონტალურ მოძრაობა გვჭირდება. ასევე იმისათვის რომ ყველაფერი კარგად წავიდეს და ნეგატიური და პოზიტიური ციფრები გავითვალისწინოთ,
და რას ნიშნავს ახლა ნეგატიური და პოზიტიური ციფრები? როცა მარჯვნივ მივდივართ და მარჯვენა მიმართულება გვაქვს, ჩვენი მიმართულება არის +1 სტოლი, როცა მარცხნივ მივდივართ -1 სტოლი. ეს უბრალოდ პირობითად გამოიყენება იმისთვის, რომ მიმართულებები შეიცვალოს, საით იხედება ჩვენი მოთამაშე. და ეს ყველაფერი რომ დავაიგნოროთ, ასე ვთქვათ, აქ შეგვიძლია წინ დავწეროთ maf_sign. და ეს ყველაფერი მოვათავსოთ ფრჩხილებში. ეხლა ეს კოდი, რომელსაც აქ ვხედავთ, შეიძლება თქვენთვის სხვანაირი იყოს და რას გულისხმობ ახლა ამაში. გააჩნიათ თქვენ მოთამაშის მიმართულებას რა მექანიკით ცვლით. მაგალითად, მე იმისათვის, რომ ჩემმა მოთამაშემ შეიცვალოს მიმართულება, აი ვიყენებ transform.local scales methods. და უბრალოდ როცა მარცხნივ მივდივართ, -1-ს ვაკეთებ x პოზიციას და როცა მარჯვნივ მივდივართ, 1-ს ვაკეთებ პოზიციას. და აი განახებთ, რას ნიშნავს players to მოუნიშნავ ახლა ინსპექტორში, ჩვეულებრივ პირობებში, აი scales თუ დავაკვირდებით 1-1-1-ია, ხო? და როცა მარცხნივ მინდა წასვლა, აი -1-ს თუ გავაკეთებ, მარცხნივ იხედება ჩემი მოთამაშე. სწორედ ამას ვიყენებ ჩემი მიმართულების შეცვლისთვის. თქვენ შეიძლება იყენებთ ამ flip ფუნქციას, იმიტომ რომ ამასაც ხშირად იყენებენ flip x აქტიურებთ მაგალითად თუ კი მარცხნივ მიდიხართ. ამიტომ გააჩნია რითი ცვლით თქვენ მიმართულებას, ამიტომ გაითვალისწინეთ ეს ფაქტორიც. კაი, ამის შემდეგ უკვე გვაქვს მიმართულება, რომელიც შეგვიძლია გამოვიყენოთ, ამიტომაც უშუალოდ დაშის მექანიკა უნდა გავაკეთოთ. ვიღებთ ჩვენ rigid bodies, rb.velocity, ვქნით ახალ ვექტორს, new vector 2 და ამის შემდეგ უნდა ავიღოთ ჩვენი მიმართულება, რომელიც არის dashing direction და გავამრავლოთ რაღაც სიჩქარეზე, ხო, რომელიც არის dashing power ამ შემთხვევაში. და ეს x-ისთვის და y-ისთვის შეგვიძლია ვთქვათ 0f, იმიტომ რომ y ღერძზე მოძრაობა არ გვჭირდება, როცა dashs ვაკეთებ, გვჭირდება ჰორიზონტალური მოძრაობა მხოლოდ. ამის შემდეგ უნდა ავიღოთ ეს trail renderer-ი და უნდა ჩავურთოთ emitting-ი და ეს emitting-ი გამორთული უნდა გქონდეს, დამოვიწყდა წეღან გამეკეთებინა. ეს emitting-ი არის ის, რაც visual effects მისცემს ამ ჩვენ trail renderers. ამიტომაც გამორთეთ ეს თქვენი trail renderer-ი ინსპექტორში და აი აქ კოდში შეგვიძლია ჩავწეროთ tr.emitting არის სიმართლე true. აი ამის შემდეგ უნდა გქონდეს რაღაც wait time-ი, უпроსწორად dashing time-ი, ანუ რამდენ ხანს გაგრძელდება ჩვენი dash-ი, ამიტომაც დავწერთ yield return new wait for second და აი აქ ფრჩხილებში რა შეგვიძლია პირდაპირ ჩავწეროთ რაიმე ციფრი, მაგალითად 2f. ეს ნიშნავს, რომ რაღაც 2 წამის განმავლობაში გვექნება delay ან რაღაც მექანიკა და ამის შემდეგ რასაც დავწერთ 2 წამის შემდეგ ინიცირდება. თუმცა ეხლა არანაირი ციფრის დაწერა არ გჭირდება, იმიტომ რომ უკვე გვაქვს ჩვენ შექმნილი ცვლადი, რომელსაც ქვია dashing time. აი ამის შემდეგ უკვე ჩვენი dash-ი მორჩა, აი აქ მორჩება ეს dash-ის მექანიკა და ეხლა ყველაფერი თავის ადგილას უნდა დავაბრუნოთ. ამიტომაც emitting-ი უნდა გამოვთოთ, არის false-ი. ამის შემდეგ gravitაციაც ორიგინალ დონეს უნდა დაუბრუნოთ, ამიტომაც დავწერთ rb.gravity scale არის original gravity stoli. და ამის შემდეგ ვამბობთ, რომ ის dashing არის false-ი, იმიტომ რომ dash-ს აღარ ვაკეთებთ იმ მომენტში. ამის შემდეგ შეგვიძლია რაღაც cooldown-ი გქონდეს და ამ cooldown-ის მერე ისევ შეგვიძლია რა თქმა უნდა ამ მექანიკის გამოყენება. ამიტომაც დავწერთ yield return new wait for second და აქ ფრჩხილებში დავწერთ dashing cooldown. ესე. და ამის შემდეგ უკვე can dash ისევ გახდება სიმართლე, იმიტომ რომ ისევ შეგვიძლია გაკეთება ჩვენი dash-ის. ეხლა იმისთვის რომ coroutine-მა კარგად იმუშაოს, საიდანვე უნდა გამოვიძახოთ ეს coroutine, ხო? და ნუ ლოგიკური იქნება, რომ ამისთვის ავწიოთ, ჩვენ update-ი ვნახოთ და აი update-ში სადმე შეგიძლია ლოგიკა ჩავწეროთ, რომ if მაგალითად input get key down, რომელიც იღებს ინფორმაციას ამა თუ იმ ღილაკზე, ჩვენ კლავიატურაზე და ფრჩხილებში შეგვიძლია დავწეროთ key code და ეს თქვენზეა დამოკიდებული, რომელ ღილაკზე გინდათ გააკეთოთ თქვენი dash-ი
მაგალითად მე გავაკეთებ left shift-ზე, იმიტომ რომ ხშირად იყენებენ ხოლმე left shift-ს და მიჩვეული ვარ left shift-ზე დაშის ყოფნას. და აი აქ შეგვიძლია გამოვიძახოთ ჩვენი coroutine. იმისთვის რომ coroutine გამოვიძახოთ, უბრალოდ უნდა დავწეროთ start coroutine და ფრჩხილებში უნდა დავწეროთ ფუნქციის სახელი, რომელიც enumerators დავარქვით. ამ შემთხვევაში ჩვენ ფუნქციას ქვია dash. ავწიოთ და ფრჩხილებში ჩავწეროთ dash. და კიდევ ერთი ფრჩხილები დაგვჭირდება. ხო. მოკლედ, ყველაფერი პრინციპში მზადაა. ერთადერთი რაც დაგვჭა update-ში პირველი რაც უნდა გავაკეთოთ, უნდა შევამოწმოთ, რომ if is dashing, ანუ თუ კი დაშის სიმართლეა, თუ კი დაშის მექანიკას ვაკეთებთ იმ მომენტში, არაფერი, არანაირი input-ი არ უნდა მივიღოთ და არაფერი არ უნდა მოხდეს, ამიტომაც აქ ჩავწერთ return. ეს იმიტომ რომ მაგალითად როცა დაშის მექანიკა გვაქვს, ნამდვილად არ გვინდა რომ რაღაც დავუშვათ attack ან რაღაც jumping-ი ან რაღაც ეგეთი გავაკეთოთ, ამიტომაც იმისთვის რომ ავირიდოთ ყველაფერი თავიდან update-ში პირველი რაც უნდა გავაკეთოთ, ეს არის. ხო, პრინციპში სულ ესაა, შეიძლება ცოტა დამაბნეველია, ეხლა როცა პირველად უყურებთ ამ კოდს, მაგრამ ნუ ვისაც გააქვთ ჩემი ვიდეო კურსი, გეცოდინებათ, რომ უკვე იმ მომენტში, სადაც ამ მექანიკამდე მივდივართ, ეს მექანიკა უკვე საკმაოდ მარტივი და ადვილად გასაგები ხდება. თუმცა ახლა ესე კონკრეტიკის გარეშე უცებროა იყო და ხო დაში გააკეთო, განსაკუთრებით როცა სრულიად დამწყები ხარ, რა თქმა უნდა რთული იქნება. მოკლედ შევინახოთ ეს სკრიპტი. compile-ს გააკეთებს, ჩაიტვირთება და შემდეგ გადავიდეთ Unity-ში და შევამოწმოთ, ნამდვილად მუშაობს თუ არა ეს ჩვენი კონკრეტული დაშის მექანიკა, რომელიც შევქმნით. რაღაც დიდხანს ანდომებს. გადავედით. პირველი რაც უნდა ვქნათ player-ი მოვნიშნოთ, სადაც player script-ი გვაქვს და უბრალოდ ჩვენი trail renderer-ი უნდა ჩავაგდოთ, სად არის ჩემი player script-ი. აი trail renderer-ის ადგილია, ჩემთან უკვე ჩავარდა, თუმცა თქვენთან შეიძლება არ არის ჩავარდნილი, ამიტომ ხელი მოკიდეთ ამ trail renderers, ამოწიეთ და ჩააგდეთ აქ. ეს ციფრები როგორც გითხარით, dashing power-ები და cooldown-ები შეგიძლიათ შეცვალოთ. მაგრამ თავარი ისაა, რომ თუ კი place დავაჭერთ, ნახავთ, რომ left shift-ს როცა დავაჭერ, გვექნება ჩვენი dash მექანიკა ახორციელებული. აი ნახოთ. აი dash მექანიკა ნამდვილად მუშაობს. როგორც გითხარით, ციფრები შეგიძლიათ შეცვალოთ, powers თუ შეცვლით, უფრო სწრაფი dash გექნებათ, dashing times თუ შეცვლით, უფრო დიდი ხანი გაგრძელდება თქვენი დაში, მაგალითად 0.8-ზე თუ დავაყენებ, უფრო დიდ ხანს იქნება. აი, ძალიან დიდი ხანია ეს, რა თქმა უნდა. 0.8, ამიტომ იყენია ხოლმე 0.2-ზე, შეიძლება 0.3-ზეც დავაყენო, გააჩნია კონკრეტული თამაშის მექანიკას და დინამიკას. მოკლედ, სულ ეს იყო, რაც მინდოდა დაშზე მეთქვა. თუ მოგწონთ ჩემი ვიდეოები და გინდათ რომ იხილოთ კიდევ, არ დაგავიწყდეთ ამ ვიდეოს დალაიქება და არხის გამოწერა. მადლობა და დროებით.